მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ ეთერს კვლავ ვუთმობ წინა საარჩევნო კამპანიას. დღეს გაგაცობთ ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. ახალციხე, ადიგენი, ასპინძა, ბორჯომის საარჩევნო ოლქში. ესენი არიან ნაციონალური მოძრაობიდან ბატონი ვაჟეჩიტაშვილი და ევროპული საქართველოდან ბატონი ზურაბ ჩილინკარაშვილი. მოგესალმებით, ბატონებო, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. ვაჟეჩიტაშვილი დაიბადა 1953 წლის 10 თებერვალს ახალციხის სოფელ ვალეში. დაამთავრა საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა სამინისტროს მოსკოვის მილიციის უმაღლესი სკოლა. 1989-1992 წლებში მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ახალციხის რაიგანყოფილების უბნის ინსპექტორად. 1992-1994 წლებში ამავე განყოფილებაში გამომძიებელი იყო. 1994-2004 წლებში კი საგამოძიებო განყოფილებას ხელმძღვანელობდა. 2004-2005 წლებში სამცხე-ჯავახეთის საოლქო პროკურატურაში პროკურორის მოადგილედ მუშაობდა. 2005-2008 წლებში პროკურატურაში გამოძიების საპროცესო ხელმძღვანელობის განყოფილების უფროსი იყო. 2008 წლის იანვრიდან ნოემბრამდე იყო ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებელი. 2008 წლიდან სამცხე-ჯავახეთის საოლქო პროკურორი. 2012-16 წლებში იყო საქართველოს პარლამენტის წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში იყო ევროპული საქართველოს მიერ წარდგენილი მერობის კანდიდატი ახალციხე. ზურაბ ჩილინგარაშვილი დაიბადა 1965 წლის 5 იანვარს ადიგენის სოფელ არალში. დაამთავრა თბილისის სახელმწიფო პოლიტექნიკური ინსტიტუტი საავტომობილო ტრანსპორტის ინჟინერ-მექანიკოსის კვალიფიკაციით. 1991-92 წლებში იყო ადიგენის მართველობის ადგილობრივი ორგანო განყოფილების გამგე. 1998-2006 წლებში შეპესე ტელერადიო კომპანია იმპერიას დირექტორი და გენერალური დირექტორი. 2006-2008 წლებში ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელი. 2008-2011 წლებში შემოსავლების სამსახურის ახალციხის რეგიონული ცენტრის უფროსი. 2011-2012 წლებში შემოსავლების სამსახურის უფროსის აპარატის რეგიონული კოორდინატორი. 2012-2016 წლებში იყო პარლამენტის წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პროპორციულ სიაში 24 ნომრად. დავიწყოთ გადაცემამ იმით, რომ მინდა რომ მოკლე ისტორია შევახსენო მაყურებლებს და ჩვენს მსმენელებს იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა იქამდე, სანამ თქვენ აგიჩებდნენ მაჟორიტარ დეპუტატს, სანამ დაგახსახელებდნენ თქვენი პარტიები მაჟორიტარ დეპუტატ კანდიდატებად. ანუ პირველი რაც გახდა მედიისთვის, საზოგადოებისთვის ცნობილია, ეს იყო, რომ ნაციონალური მოძრაობა კანდიდატად აყენებდა ვანო მერაბიშვილს და ამას მხარს უჭერდა ევროპული საქართველოც. ამის გამო, ანუ ევროპულ საქართველოს არ ყავდა კანდიდატი, თუმცა 3 აგვისტოს მოულოდნელად შეიცვალა ვითარება. ვანო მერაბიშვილმა თქვა უარი იმაზე, რომ იქნებოდა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი და გახდა საჭირო, რომ ნაციონალური მოძრაობისაც ყოლოდა დეპუტატი და ევროპულ საქართველოსაც. თავდაპირველად, ბატონო ვაჟა, თქვენ უარყავით, რომ არ იყავით, არ მოიაზრებოდით მაჟორიტარად, თუმცა შემდეგ დაგვიდასტურეთ, რომ კი ბატონო იყავით. რატომ გადაწყვიტეთ ისევ დაბრუნება თქვენ პოლიტიკაში? რაღაცა პერიოდის განმავლობაში თქვენ ჩვენ გვეუბნებოდით, რომ არც ერთ პარტიასთან არ იყავით, არც ნაციონალურ მოძრაობასთან, არც ევროპულ საქართველოსთან. მიუხედავად იმისა, რომ 2017 წელს თქვენ იყავით ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ევროპული საქართველოს მიერ წარდგენილი მერობის კანდიდატი, თუმცა 2012-16 წლებში იყავით ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან პარლამენტარი. დაბრუნდით ისევ ასე ვთქვათ პოლიტიკაში? არ ვიცი თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ წასული იყავით პოლიტიკიდან, არ იყავით, ამოვიდით რომ არც ერთ პარტიასთან არ იყავით, ახლა მოგოვლით როგორც ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი, რატომ გადაწყვიტეთ დაბრუნება და როგორ ფიქრობთ, რატომ უნდა მოგცენ ადამიანებმა ხმა თქვენ? მოგესალმებით, მიესალმები თქვენი გაზეთის კითხვის მაყურებელს. ეს გადაწყვეტილება ერთ პიროვნებაზე ხა ჩემზე არ არის დამოკიდებული. ეხლა ვინმე მოინდომოს, რომ კენჭი უნდა ვიხაროთ და ეს არის გუნდური გადაწყვეტილება და გუნდმა მთლიანობაში მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ მე მეყარა კენჭი და მე დამთავრდი ამ შემოთავაზებას. მიუხედავად იმისა, რომ თავიდან უარყოფდით, რომ არიყო ეს ასე. ეხლა არიყო მაშინ საუბრები ჩემ კანდიდატურაზე, როცა დადგა უკვე. დაგიდასტურეთ, რომ კი ბატონო, მე ვიქნები კანდიდატი და ქონდათ მერყეობის პერიოდი, როცა ფიქრობდით, რომ არ გინდოდა თქვენ? არ არის ეს ჩემთვის პირველი არჩევნებში მონაწილეობა და რაღაცა შიშის და იმის გზონა პირიქით, მე დიდი პატივით და ღირსებაა, რომ ადამიანები გენდობიან კიდევ ერთხელ, რომ იყარო კენჭი და დავთანხმდი,
ყოველგვარი ყოყმანისა და ფიქრის გარეშე. Თუმცა 2017 წლისგან განსხვავებით ახლა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ხართ. Ანუ რატომ მოხდა ისე რომ ვთქვათ შეიცვალა? Პირადად მე ახლა მე არ ვიცი ძალიანად ახლა ცენტრალური ოფისი. Ეს პირადი დამოკიდებულება. Ჩემ მე პირადად ჩავთვალეს სახელმწიფო პარტიის დამარცხების მიზნით ფლანგიდან შეტევა, ამან თავისი დანიშნულება ამოწურა ევროპულ საქართველოში, რაც ვიყავი კანდიდატი და ეს დაუბრუნდი იმ პარტიას, სადაც ვიყავი. ყოველთვის იყავით ნაციონალურ მოძრაობაში ამბობთ. თუმცა რაღაცა პერიოდი მაინც ამბობდით ხოლმე, რომ არც ერთ პარტიაში არ იყავით. უპარტიობარო ასე გვეუბნებოდით. Არა, უპარტიო ეხლა პარტიის სუფთა ეხლა შეხედულობით პარტ ბილეთის ჯიბეში არ მედო და არც ეხლა მიდიას ეხლა, მაგრამ პარტიის კი ბატონო. ბატონო ზურაბ, თქვენ რატომ გადაწყვიტეთ და რამ განაპირობა თქვენი მაჟორიტარობა, იმიტომ რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ევროპულ საქართველოს აქ არ ყავდა კანდიდატი, სამცხეში არ ყავდა, დასახელდა ჯავახეთის ოლქში, თუმცა სამცხეში არა. მე რამდენადაც ვიცი, იყო საუბრები, მოლაპარაკებები, იყო შერჩევა კანდიდატების, თქვენ ამის გამო დაბრუნდით თბილისიდან ახალციხეში. როგორ მოხდა თქვენი შერჩევა და რატომ და მოგცეთ ამ მოჩვენებ ახლა თქვენ? მე ნამდვილად არ ვაპირებდი რომ მე ყარაგენჭი. უბრალოდ მინდა რომ გითხრათ ყველამ რომ იცოდეთ რა ხდებოდა. Ну машин ჩვენ ყველანი ერთად ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობა შევჯერდით უბრალოდ ერთ კანდიდატურაზე, ვანო მერავიშვილზე, რომელმაც ციხიდან გამოსვლის შემდეგ გადაწყვიტა რომ ყარაგენჭი სამცხეთ ჯავახეთის რეგიონში. Და ყველამ ჩავთვალეთ, რომ ადამიანი, რომელიც 7 წლის განმავლობაში ტყუილ უბრალოდ იჯდა ციხეში, იმ ადამიანს ჰქონდა უფლება, ჩვენი მხარე როგორ თან უფლება და თან როგორ გითხრათ, აუცილებლობა იყო ისა, რომ ჩვენ მისთვის მხარი დაგვეჭირი. მაგ პერიოდში ჩვენი პარტიის, ასე რომ ვთქვათ, ლიდერი აქ ადგილზე, ახალციხეში მაგ მომხებულობაში იყო ბატონი ვაჟა ჩიტაშვილი. Და მე რა, როდესაც ბატონმა ვანო მერაბიშვილმა უარი განაცხადა, რომ ეყარა კენჭი, და მე რა ვთქვა, თავისი გუნდით, რა თქმა უნდა, მეც ვიყავი, ესე ვთქვა, მოვიაზრებოდი ვანო მერაბიშვილის გუნდში, მაგრამ პარტიაში, რასაც ქვია, ვიყავი ევროპულ საქართველოში და დავრჩები ბოლომდე, იმიტომ რომ მე ევროპული საქართველოს პარტიის დამფუძნებელი ვარ. ვარ პოლიტსაბჭოს წევრი, როგორც ბატონი ვაჟა, იგივე მე ზუსტად ნამდვილად ეგრე იყო. Და ახლა ბატონ ვაჟამ გადაწყვიტა, რომ ნაციონალურ მოძრაობაში დაბრუნებოდა უკან. თქვენ თქვით, რომ მანამდე ბატონი ვაჟა იყო ევროპული საქართველოს ლიდერი ახალციხეში. ასე იყო ბატონი ვაჟა. Ну, ლიდერი ახლა პარტიის თავმჯდომარე გელადე მეტრაძე იყო და ახლა ლიდერი თავმჯდომარე, ხო. Ну, როგორც ბატონი ვაჟა არის იყო პოლიტსაბჭოს წევრი ევროპული საქართველოს იმ პერიოდში. ხო, აქედან გამომდინარე, როცა ევროპული საქართველოს პოლიტსაბჭოს წევრი ხარ, ესე იგი რეგიონალური ლიდერიც ახარ ჩვეულებრივად, იმიტომ რომ რაღაცა რეგიონი გევალება. Ну, რაც, როდესაც ბატონი ვაჟამ გადაწყვიტა, რომ დაბრუნებულიყო ნაციონალურ მოძრაობაში, აქ და მთლიანად თელი პარტიის, ესე რომ ვთქვათ, სათავე მთლიანად გაყვა მას ნაციონალურ მოძრაობაში, ევროპული საქართველო დარჩა ყოველგვარი საყრდენის გარეშე ადგილობრივად. Ანუ ბატონი ვაჟა ძლიერი საყრდენი იყო თქვენთვის? ძლიერი საყრდენი იქიდან გამომდინარე, რომ მას როდესაც წავიდნენ პარტიაში, აღარავინ აღარ იყო, ვინც იყვნენ, ყველა წაიყვანეს თავისიანი ღვთისინი. ამიტომ მე მომიწია დაბრუნება აქედან. გამომდინარე მთლიანად რეორგანიზაცია პარტიის და ახალი პარტიის შექმნა ევროპული საქართველოსი. და აი ამ ხალხისთვის რომ მიმეცა ის მიზანი, ის რა, ამიტომ მე გადავწყვიტე რომ ეყარა კენჭი. Ну, დღეს უკვე ფაქტია, რომ არავის ნაკლები პარტია ადგილობრივი იმის მიმართულებით აღარ არის ევროპული საქართველო და ძალიან კარგად მუშაობენ, რითვისაც მე დიდ მადლობას მოახსენებ იმ დაახლოებით 70-80 კაცს, რომელიც დღესდღეობით ჩვენ პარტიაში
პარტიაში არა, მეგრულნე, გუდაბის штаბში მუშაობ. კი ბატონო, ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ ეს ორი პარტია, ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო ერთმანეთისგან არაფრით განსხვავდება და ცოტა მორჩევლებში დაბნეულობაც არის ხოლმე, ვის შეიძლება მივცეთ ხმა. ბატონო ვაჟარა, როგორ ფიქრობთ, რა განსხვავება ამ ორ პარტიას შორის, როგორ უნდა განასხვავოს ამ მორჩეველმა, რატომ უნდა მოქცეთ თქვენ ხმა და რატომ უნდა მისეს თქვათ ევროპულ საქართველოს? რითი ამორჩევლის გადასაწყვეტია ახლა მე ახლა ოპოზიციის ოპოზიცია ნამდვილად ვერ ვიქნები რომ ახლა კარგი იქნებოდა სახელმწიფო პარტიიდან ყოფილიყო კანდიდატი და გაუწევდი ძალიან დიდი ბოდიში რადგანაც ახსენეთ მე მინდა ვთქვა რომ ძალიან ბევრჯერ ჰქონდა შეთავაზება ბოლო დღესაც შეთავაზეთ ქართულ ოცნებას გადაცემაში მონაწილეობაზე თუმცა ისინი ყოველთვის უარსგეუბნებიან წინა კვირას დამთანხმდნენ რომ ამ პარასკევს იქნებოდნენ თუმცა გუში როდესაც ვრეკავდით არ უპასუხეს არის ძალიან დიდი ბოდიში რომ ჩაგეჭერთ უბრალოდ დამავიწყდა გადაცემის დასაწყისში ამის ახალი და დარჩენი ახლა რატომ უნდა დაუჭიროს ევროპულ საქართველოს და ნაციონალურ მოძრაობას ამორჩევლის გადასაწყვეტია და კონკრეტულად ახლა მე დადებით თუ არ ყოფითვისებებზე კონკრეტული პარტიების და არც ერთ ოპოზიციურ პარტიაზე ვერ ვისაუბრებ. ახლა ყველა წარმატებას უსურვებ განსხვავება თვითონ ამორჩეველი გაარჩევს არჩევნებზე და შედეგის მიხედვით ვიმჯილებთ ვის უფრო მეტად ენდობა ამორჩეველი. არა მომრჩეველი, თქვენი ხედვა როგორია? რატომ აირჩიეთ მაგალითად თქვენ ნაციონალური მოძრაობა? რაღაცით ხო განასხვავებს ამას ევროპული საქართველოსგან? მე ნაციონალურ მოძრაობაში როცა ვიყავი და ევროპულ საქართველოსშიც ფაქტიურად მე ნაციონალურ მოძრაობის წევრი ვიყავი და ფაქტიურად არანაირ ვერანაირ განსხვავებას ვერ ხედავდი მე პირადად ახლა კონკრეტულად რომ რაიმე წინააღმდეგობაში მოდიოდა ეს პარტიები ერთმანეთთან ორივეს ევრო ინტეგრაციის მიზნები თვითონ საშინაო და საგარეო პოლიტიკა მთლიანად თანხმდრაში იყო და ახლა კონკრეტული ლიდერების შორის რა იყო უთანხმოება თუ დაპირისპირება? ხო, რა ვიცი, ესეთი ის კი ბატონო, ამაზე ვერ ვისაუბრებ, თორე რაიმე მნიშვნელოვანი განსხვავებას მე ვერ ხედავ ვერაფერში. კი ბატონო, ბატონო, ზურაბ, თქვენ რას ფიქრობთ განსხვავებას ამ ორ პარტიას შორის? პირველი და ძირითადი განსხვავება ჩვენ ორ პარტიას შორის ის არის, რომ ნაციონალურ მოძრაობას მიაჩნია, რომ მას შეუძლია ერთმა პარტიამ შექმნას მთავრობა, დააკომპლექტოს მთავრობა, მოიგოს არჩევნები და ნუ კოალიციურ მთავრობას უფრო უარყოფენ ვიდრე მხარს უჭერენ. ეს ბატონ ვაჟასგან განსხვავებით. ბატონ ვაჟა რა თქმა უნდა თანახმა კოალიციური მთავრობისთან, მაგრამ თქვა ყველამ კარგად იცით, ბატონი სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, რასაც ითხოვს, რომ ჩვენ ერთ მოუგებთ ივანიშვილს, ჩვენ დაუსტუმრებთ ივანიშვილს, ივანიშვილს სასწავლებლად გავუშვებთ, ნუ ეგ ეხლა ყველას გვინდა ივანიშვილის გასტუმრება და მე დახმარება. ასეთ განცხადებას ყველა ოპოზიციური პარტია აკეთებს. უბრალოდ ჩვენ ვისრაფით, რომ საქართველოში აღარ იყოს ერთპიროვნული მართველობა და საქართველოში იყოს კოალიციური მთავრობა, იმიტომ რომ 30 წელია ვტრიალებთ ერთ და იმავე მოჯადოებულ წრეზე. 30 წელია ყავს ერთპიროვნული მართველი მოყოლებული 90 წლებიდან და დღევანდელ დღემდეც, რომელიც ფაქტიურად არაფერზე საბოლოოდ პასუხს არ აგებს და პირველი პრეზიდენტი, რომელიც ყველა ერთპიროვნულ მოუკალით, ისევ ჩვენ ქართველებმა, მეორე პრეზიდენტი, რაც შეეხება ედვარდ შევარდნაძეს, ბოლოს სიცოცხლის წლები თითქმის პატიმრობაში გაატარა, მესამე ბატონი სააკაშვილი, რომელიც დევნილობაში ატარებს თავის პერიოდს და ეხლა მეოთხე ივანიშვილი და ასე გავატრიალებთ ერთ წრეზე. ამიტომ ევროპული საქართველოს ერთ-ერთი მართალია მოთხოვნა ის არის, რომ ერთხელ და სამუდამო დავამთავროთ ამ მოჯადოებულ წრეზე ტრიალი. არც აქ ჩვენი მოთხოვნაა ფაქტიურად, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში ქართულ ოცნებას არ შევქმნით კოალიციას და არავითარ შემთხვევაში არ დავთანხმდებით მიხეილ სააკაშვილის პრემიერობას. აი ეს ორი ის როგორც განსხვავებულა უნდა ვიგრძნოთ. ჩვენ ნაციონალურ მოძრაობასთან განცირულები ვართ, რომ ვიყოთ ერთად, აი ესე როგორ ვთქვა, იცი, აუცილებელი. ანუ ალიანს ნაციონალურ მოძრაობასთან შექმნით. არა, მარტო ნაციონალურ მოძრაობაზე ყველა ოპოზიციური პარტია თუ არ გავერთიანდით, ყველა ოპოზიციური პარტიამ თუ არ დავთმეთ რაღაცა, ამიტომ იმიტომაც ვერ მივაღწევთ ვერაფერს. ამიტომ ევროპული საქართველო დღეს სხვა პარტიებისგან განსხვავებით
მიუხედავად იმისა, რომ დღეს ვერ გადახედა ევროპულ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე, ერთ-ერთი კი ალბათ ყველაზე ლიდერები დაკომპლექტებული გუნდია, ესე რომ ვთქვა და დღესვე შეიძლება 5-7 კაციდან არჩიო რომელიმე პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად, მაგრამ ჩვენ ავდექით და შევდივართ გახსნილად მოსალაპარაკებლად ნებისმიერ პარტიასთან ყოველგვარი წინაპირობის გარეშე. ჩვენ არ გვყავს კანდიდატი პრემიერობის და როცა შევალთ და მოვილაპარაკებთ შეგრეთ, იქ გადაწყდება რა, როგორ და რისთვის. არ გყავთ პრემიერობის კანდიდატი, თუმცა არც მიხეილ სააკაშვილი გინდათ პრემიერად არ დაუჭერთ მხარს? ამ მიხეილ სააკაშვილის პრემიერობაზე არც მიხეილ სააკაშვილს დაუჭერთ და ნაციონალებთან ჩვენ ყველანაირად ვითანამშრომლებთ. იქ ძალიან მეორი ადამიანია, რომელიც საბოლოოდ და მე თუ მე თუ ვეკნება დრო ავხსნი, როგორ შეიძლება ეს ჩვენი კოალიციის შედგენა. კი ბატონო. გადავიდე წინასარჩევნო, კონკრეტულად წინასარჩევნო გეგმებზე. როგორია თქვენი სტრატეგია გამარჯვების შემთხვევაში და რას ფიქრობთ, რა არის პირველადი პრობლემები, რომლებიც თქვენს მაჟორიტარულ ოლქში უნდა მოგვარდეს? თქვენ ძალიან გამოცდილი ხართ ამ სფეროში, რამდენიმე წელი იყავით პარლამენტში და ანუ ამარტივი იქნება. პირველ რიგში თავისუფლება უნდა მიანიჭო ყველგან ყველას. პირველ რიგში პოლიტიკა უნდა გაიყვანო ნებისმიერი უწყებიდან, დაწესებულებიდან, სამინისტროებიდან, ადგილზე, თვითმმართველობებიდან, ყველაფერი ეს პოლიტიზირებული. პოლიტიკის გაყვანაში. ყველაფერია წინასაარჩევნო პერიოდი რო ავიღოთ ახლა, ყველაფერი ეს პოლიტიზირებული. იგივე მეორდება, როგორც 2016 წელს იყო ესეთი დაშინება ამორჩევლის, ეგრეთ წოდებული შავი სიებით, დაშინება სამსახურიდან დათხოვნით, სოციალური შეწყვეტით და სხვადასხვა. 2012-ში არ იყო მსგავსი სიტუაცია ბატონოში? 2012-ში წიყრეთით თქვენ? ნუ ზუსტად არის ის, რომ როცა დრო გადის, ხო, რაღაცა პროგრესი უნდა განიცადო და დემოკრატიულ პრინციპებს უნდა შეუერთდე და ანუ აღიარეთ 12-ში იყო, 16-ში იყო და ასე შეიძლება არ ყოფილა, შეიძლება არ ყოფილა. არა, 12-ში შეიძლება იყოს, 2003-ში უნდა შეიძლება ყოფილიყო, 1990-ში უბრალოდ წინ მივიწევ. კი ბატონო, შეიძლება განვითარდეს ესეთი ტიპის მიდგომა მართლა არ ყოფილა. მე შემიძლია ვთქვა, რომ ესეთი ადამიანებს ძალიან ცუდ დღეში აყენებენ, ყველგან და ყველაფერში. სადაც არ უნდა წახვიდე, ისეთი მდგომარეობაა, რომ შეშინებულები რომ ელაპარაკებიან, აკეთიკეთი ხედებიან ადამიანები, რომ არავინ აინახოს და რა და ასეთი მიდგომა. და ამის შემდეგ უკვე ყველაფერი მოხდება, ყველა ქვეყნის განვითარება უკვე ადვილია, როცა პოლიტიკა არ ერევა არც ბიზნესში, არც სკოლაში. ახლა სკოლა საგანმანათლებლო დაწესებულება და პირდაპირ ახლა მასწავლებლებზე არის პირდაპირ დაწოლა, ზეწოლა. 2016-ში ერთმა მამაცმა ქალბატონმა სია, რომელსაც აღნიშნული იყო ეგრეთ წოდებული შავი სია, დირექტორს გამოსტაცა ხელიდან და გადმოცა მე. ეს სია მე მქონდა დიდი ხანი ტელევიზიითაც გავაჟღერე, მაგრამ არავინ არ დაინტერესდა, რომ ეს არის ჩვეულებრივი სამაზდანაშაული, რომ მოსულიყვნენ და აეკითხათ ის მასწავლებელი ჩემს მიერ მე ჩემთან წარმოადგენილი დოკუმენტი ამოიღოთ და დაეწყოთ გამოძიება და არავის არ აინტერესებს და ესეთ იმით მიმდინარეობს ადამიანებზე ზემოქმედება წინასაარჩევნო და შემდგომ პერიოდშიც. ახლა რა, უბრალოდ თუ რაღაცა მოგინდა, ჯერ კითხულობენ ვინ არის ისი მხარდამჭერია და მე ხდება ამაზე უკვე ფიქრი, რომ დაუჭიროთ ამას ხარი თუ არა. ეს ბიზნესის კუთხით იქნება თუ სამსახურში დასაქმებას და ყველაფერს და ყველაფერს. აი ეს ამ სიტუაციიდან უნდა განთავისუფლდეს პირველი ასასპირდები ადამიანებს, იქნება თანასწორობა და პოლიტიკა გადაინაცვლებს სადღაც ძალიან შორს. და ჩვენ არ გავარჩეთ პირადად ადამიანებს თავისი პოლიტიკური შეხედულებით. აი მას პირდები და დანარჩენი ახლა ეკონომიკა დიდი გამოცდილება აქვს ნაზიურ მოძრაობას და ეკონომიკაზე შემდეგ კითხვა იქნება, თქვენი სტრატეგია როგორია ბატონო? რა არის პირველადი პრობლემა, რაც დგას თქვენს მაჟორიტარულ ოლქში? ხვდებით ამ მრჩეველს და კეთდება? რა თქმა უნდა, ჩვენს მაჟორიტარულ ოლქში პირველადი პრობლემა ეს არის, რა თქმა უნდა, დასაქმება, უსაქმე და რა თქმა უმშევრობა, რა თქმა უნდა ნეპოტიზმი პირველ მეორე რიგში და რა თქმა უნდა კორუფცია. და რაში გამოიხატება, რა შეიძლება გაკეთდეს, რაში გამოიხატება მე შემდგომში ვეტყვი. პირველივე 100 დღეში აუცილებელია ყველა სახელმწიფო დაწესებულებებში, სადაც ახლა გაბერილი შტატებია და შექმნილია 10-ობით IP და CP,
სადაც ხალხი ტყუილი აზის, აი მაგალითად წეგან უთხარით აჟას რომ მუშაობდა თქვათ გამგებლად, იგივე მეც მუშაობდა. მაშინ თუ ჩვენ პერიოდში ახალციხეში მუშაობდა სიტყვაზე ვაუბ 70 კაცი, დღეს მუშაობს 270. და განარამეს აკეთებენ, არაფერს არ აკეთებენ, არჩევნებიდან არჩევნებამდე ინახავენ ამ ხალხს. და აი ეს ხალხი ზიან მიდიან, მოდიან აი ეს ტყუილა და მეორე არჩევნების პერიოდში იწყება ამ ხალხის გამოყენება. გამოყენება რა ვთქვი? ხო იჯექი 4 წელი ტყუილა. ეხლა მოვიდა შენი დრო. შენ უნდა მოიყვანო 50 კაცი. შენ უნდა მოიყვანო 20 კაცი სია. ან მოგვიტანო პასპორტები, ან სიები. აი ამ ხალხი არის აი ამაზე ამით დაკავებული და აი ასე მარტო გამგეობებში, სიპებში, აიპებში, სამინისტროებში დაახლოებით იმდენი ადამიანია დასაქმებული, რომ მათი განთავისუფლებით არ ვიცი, აი თუ გინდა მარტო ერთს გეტყვით, რა 2019 წელს სიპებმა და აიპებმა საქართველოს ბიუჯეტს 9 მილიარდზე მეტი ზარალი მიაყენეს. მილიარდზე, 9 მილიარდზე მეტი ზარალი. აი ეს ხალხი საბოლოოდ უნდა ჩამოშორდნენ. ტექნოკრატიული თარობები უნდა გახდეს, რომლებიც სპეციალისტები, ვინც არიან დღეს, იმისინი უნდა დარჩნენ, მაგრამ მიკედლებულები, თავის თავიანთი დეიდაშვილები, მამიდაშვილები, ბიძაშვილები, თანაპარტიელები, პარტიული აქტივისტები, რომლებიც ყავთ დღეს დასაქმებულები, ისინი აუცილებლად უნდა განთავისუფლდნენ და ერთხელ და სამუდამოდ სახელმწიფო სტრუქტურებმა თავი უნდა დაანებონ სამუშაო ადგილების შექმნას. ეს მაგათი საქმე არ არის. კი ბატონო. წეღან თქვენს ახსენეთ, თქვენც და ბატონი ვაჟაც იყავით 2012-16 წლებში პარლამენტარები, მაჟორიტარი დეპუტატები თქვენ ადიგენიდან იყავით, თქვენ ახალციხიდან. მაინტერესებს რისი გაკეთება შეწელით ამ პერიოდში? რა იყო ესეთი ხელშესახები, რომელიც თქვენ მოსახლეობას უნდა ახსოვდეს და ამის გამო მაინც უნდა გაგიხსენონ და ამის გამო მაინც უნდა მოგცენ თქვათ? კი ბატონო. შემძლია გავიხსენო აი მაღალმთიანი სტატუსის მინიჭება ცალკეულ სოფლებზე. პირველ ეტაპზე, როცა პირველი მოსმენით წარმოდგენილი იქნა კანონპროექტი, იქ ეწერა მაღალმთიანი დასახლების სტატუსი მინიჭება დასახლებებს, რომლებიც მდებარეობს 1500 მეტრზე და ზემოთ. და ამის შემდეგ მთავრობა წყვეტს იმ დასახლებებს, რომლებსაც გარკვეულ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს. იქ არის ინფრასტრუქტურის განვითარება, დემოგრაფიული მდგომარეობა და ასე შემდეგ. და შენიშვნა იყო გარდა სამხრეთ საქართველოს დასახლებული პუნქტების. პირდაპირ. ასე შეიძლება. იყო შენიშვნა მაქვს, პირველი მოსმენაც მაქვს, მეორეს, მესამეს და რომ ცნობდა ამ კითხვას დამისვა და აუცილებლად წამოიღებ და ჩვენ მე ბატონი და არიელი ბატონი ზურა ჩავერიეთ ამ საქმეში, რომ ეს დამატეს შენიშვნა გარდა სამხრეთ საქართველოს ამბოსულიყო აქეთან და ამის შემდეგ მოხდა მთლიან საქართველოზე გავრცელება ამ კანონის და 1000-დან 1500-მდეც, რომელიც სოფლების აკმაყოფილებდა კრიტერიუმებს, მიიღეს მაღალმთიანი დასახლების სტატუსი და ამ ძველი პროექტით, პირველი მოსმენით, ფაქტიურად ახალციხეში მიიღებდა მხოლოდ და მხოლოდ ერთი სოფელი, ეს არის ანი, რომელიც მდებარეობს 1501 მეტრზე, თუ არ ვცდები და დანარჩენი ვერცერთი სოფელი და ეხლა და 5 სოფელი ადიგენში და ეხლა დათვალეთ, თითქმის კი არა 80% სოფლებისა მაღალმთიანი დასახლების სტატუსით სარგებლობს. თუმცა აქაც კიდე ხარვეზია, მოხდა რაღაც უფრო კურიოზული დამოკიდებულება მთავრობის, არსებობს სოფელი, რომელიც მდებარეობს უფრო დაბლა და აქვს მაღალმთიანი დასახლების სტატუსი და მაღალმდებარე სოფელს არ აქვს. არა ერთი ახალციხეში და ადიგენშიც არის თორწები ასეთი. აი მე მაგას შემთხვევა. მე მაგას მოგიყვები და ეს რა არალი სოფელი გადის მაღალმთიანში და რომელიც თქვენი სოფელია. დიახ და უდე არ გადიოდა. რა თქმა უნდა დღეს უდეც გადის, მაგრამ მაშინ ესეთი რაღაცა მიიღეს. მე ტელევიზია მყავდა მაშინ დელი რუსთავი ორი მოყვანილი და ვაჩვენე რომ აი არალში ადიხარ დახვედი ბოლოში და მე გრძელდება უდე. ესე იგი ეს თვალითაც შეიძლება კაცმა ყოველგვარი GPS-სა და იმის გარეშე დაინახოს, რომ უდე არალზე მაღლა. მაგრამ მე მოიგონეს, რომ იქ რო ჩავედი და ეს გადაღებული, რომ რატომღაც
ჩათვალეს, რომ დემოგრაფიული პრობლემები არალში უფრო მეტია, თქვათ, ვიდრე ეს ყოველთვის კრიტერიუმი დემოგრაფიული. კრიტერიუმი, დიახ, ვიდრე უდეში. მე ეს დრო დავამტკიცებ, რომ უდეში ორი სკოლა იყო და იქაც დემოგრაფიული პრობლემები უფრო მეტად იგრძნობა ვიდრე არალში. მერე გადავიდნენ მიწის ნაკლებობაზე, რომ არალში არის 75 მიასედი შევსება. მერე აღმოჩნდა, რომ უდეში საერთოდ 55 მიასედია. და საბოლოოდ გადაწყდა, რომ უდესაც მინიჭებოდა. და რატო არალი და რატო უდე არა, მაგას გეტყვით. იმიტომ რომ მერე გაავრცელეს ჭორები, რომ ეს დეპუტატი სოფელია და იზრუნა თავის სოფელზე და ის ვანომირაბიშვილის სოფელი იყო და ამიტომ დაისაჯა. Ну, магу саболот майц მივაქცევთ, რომ უდეც არალიც ყველა უბრალოდ დარჩენილია რამდენიმე სოფელი, რომელიც ნამდვილად მაღლა დგას უდეზეც არალზეც, როგორიც არის, თქვათ, სმადები, ენთელი, იქეთ და ამდენ რაღაცა 1-5 სოფელია დარჩენილი, რომელიც არ გაიყვანეს, აი არაფრის დიდებით არ გაიყვანეს მაღალმთიან ზონაში. მერე კიდე ესეთი შემოიღეს იქ საბოლოოდ, რომ რატომღაც თუ მაღალმთიან ზონაში გინდა გასვლა და რაღაც შეღავათების მიღება, თუ იქ დაიბადე, იქვე უნდა მუშაობდე. სხვაგან მოცხოვრობდე. ხო, თუ სხვაგან ცხოვრობ, ან თუ სხვაგან მუშაობ, ესე როგორ წარმოგიდგენიათ ახლა, თქვათ, მოხეში კაცი ცხოვრობდა და თან მოხეში მუშაობდეს. შეიცვალა ეს კრიტერიუმი შემდეგ? არა, მერე ახლა იცით რა არის, თვითონ პენსიონერებს უბრალოდ სოციალური დახმარება ვისაცა, იმას იმისთვის შეიცვალა და იმან თქვათ 30 ლარი თუ რაღაცით მეტი პენსია აქვს. თუ არა დანარჩენი? კი ბატონო, კი ბატონო. ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე უნდა გკითხოთ. ახლა პანდემიის შემდეგ რთულია, ხო, რთული ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყანაში. თქვენი პროგრამების, ორივე პროგრამების მნიშვნელოვანი ნაწილი უჭირავს ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას. რა წერია თქვენს პროგრამულ პრიორიტეტებში? როგორ შეიძლება აი ეს ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება? როგორ ფიქრობთ, როგორ აპირებთ? აკაც თავისუფლებით დაიწყები საუბარს, ბიზნესს უნდა მიეცეს თავისუფლება. ახლა საჯარო სამსახური არ არის ეს დაწესებულება, სადაც ადამიანებმა სამსახური უნდა იშონ და დასაქმნენ. არსებობს გარკვეული რაღაცა კონტინენტი და საშტატო ერთეულები, სადაც შეიძლება იმუშაონ ადამიანებმა, მაგრამ რაღაც განუსაზღვრელი რაოდენობით ეს ვერ მოხერხდება და ამიტომაც ძირითადად სამუშაო ადგილები უნდა უზრუნველყოს ბიზნესმა. ბიზნესს უნდა მიეცეს თავისუფლება. ბიზნესი უნდა იყოს გამარტივებული, ადამიანებს არ უნდა უხდებოდეთ თვეობით და წლებით ცალკეული, ვთქვათ, ცნობების, ნებართვების და დოკუმენტაციის შეგროვების. არაერთი მაგალითი ვიცი აქვს, შეიძლება საათობი კი არა, ის დაგჭირდეს, რომ ადამიანები წლები დადიან და უარყოფითი პასუხი რომ მიიღონ, უარყოფითი ან სახელმწიფო დაწესებული, ამაზეც დიდი მიღწევად მიაჩნიათ, რომ უთხან უარი. უარი უთხრავ რა არა, თქვენ ამის ნებართვას არ გაძლევთ. ასეთი მდგომარეობა. ამიტომაც ბიზნესი ფაქტიურად მკვდარია, სამუშაო ადგილები მცირდება, არ იქნება არაფერი, უცხოური ინვესტიცია საერთოდ შემოდის საქართველოში, რო ხედავენ ამას, ხელს უშლის ეს გაზრდილი კრიმინალი და თვითონ საშინაო და საგარეო პოლიტიკა არ იძლევა იმის მოლოდინს, რომ ეს ხელისუფლება შეძლებს რაღაც სიტუაცია გამოასწოროს. ამიტომაც არის ახლა ვინმე წარმოიდგენდა, რომ თქვათ, სადღაც 2012 წელს რო გეთქვა, დოლარის კურსი ასე მდგომარეობაში იქნებოდა ლარტა, ხო, ვერავინ ვერ წარმოედგენდა. ვინმეს რო წარმოედგენდა, მაშინ რაღაც ფინანსურ მაგინაციებს ჩაერთვებოდა და გარკვეულ წარმატებასაც მიაღწევდა, არავინ არ იცოდა და ესეთი შედეგი დადგა. და ეხლა ეს ურთხავს მოქალაქეების და ეკონომიკაზე, თვითონ ოჯახზე, თვითონ ოჯახის შემოსავალზე და მდგომარეობაზე. თვითონ ჩვენი პარტიის ნაციონალური მოძრაობის აი გამოცდილება მაძლევს თამამად იმის თქმის საშუალებას, რომ კრიზისიდან გამოვიყვანთ ქვეყანას და თვითონ მოქალაქეს. მე შემხვდა ერთი უკრაინელი მოქალაქე იყო და ესეთი კითხვა დამისვა. აი თქვენ როდის იგრძენითო, როცა ვარდების რევოლუციის შემდგომ პერიოდში რავადაში იგრძენით, რომ რაღაცა გამოსწორება დაეთყო ქვეყანასო. რამდენ წელიწადში? მე უთხარი სადღაც მაქსიმუმ 1 წელიწადში 6 თვეში უკვე დაიწყო მართლა გამოსწორება. ეხლა კრიმინალი უკვე კრიმინალმა უკან დაიხია, აქეთ რაღაც ის ენერგოკრიზის კი დაძლეული იქნა, უკვე ხელფასებიც უკვე მიიღეს, პენსიების
Resmenlerime miyigirdi. Sokaktaş oruz mimzidöli oruyata sa otuslandı. Sadece o samsakurşu muşağı baravuz tüsari koy. İmdi oru helpas cevirti yarı yok oda. Meyoritet ratsiko otsila, uzatilari yok. Sadece o samsakurşu ima sarazlığında aravuz açırdı bu da. Ez dasak mi var, ogurt aseti de motkhunuyla bak. Adam yani biz gavuçtad. Zustad, çöne heli suplebiz, mosli şemdek. Amitomat smak imis molodiniro maksimum çün. Xodam slumar matkaro. Çün o sami celi gavida otkida araperi şede gerer yo. Araperi sverkida otur agatsa. İse visiye rogor tsiko Ukraynaş. Magram çün tan ekstoshi da ertel zaci. Karkol tilat şeyit sola. Kola peritora didi ravitsi. Spero დადებით ხარეზე გადაიხარა და ანუ ფიქრობთ რომ გამოცდილება არსებობს ამის და შეგიძლიათ რომ გამოაცდილოთ. კი, რა თქმა უნდა და კი ბატონო. მე თქვენი ხედვა როგორია ბანკის გამოჯობისებასთან დაკავშირებით? და რა მინდა გითხრათ, იცით? აი, ოცნების მოსვლის შემდეგ მარტო 2016-2019 წლებში დაიკარგა 45000 სამუშაო ადგილი. ამ კოვიდის შემდეგ კიდე უკვე ეკონომიკის მინისტრმა ბევრმა თავრობის წევრმა აღიარა რომ კიდე დამატებით 100000 ადგილი. როგორ დაიკარგა? სამუშაო ადგილი აღარ არის. დაიკარგა რა, დაიხურა ბიზნესი, ბევრს ბევრა შეამცირა, აღარაფერი აღარ მუშაობს. დაიკარგა მაგას ნიშნი. თუმცა სიპები შეიქმნა და აიპები შეიქმნა როგორც აღარაფერი. აი მე სხვა რამე მინდა გითხრათ, ისინი არაფერს არ ქმნიან. Biznesi çün ritüs günde imistüs kuara ro adamiyani muşa obdes da raime dolat sarkmides. İmistüs günde ro adamiyani tan muşa obdes, tan şemosa olsik obdes da sahem tüpostüs raga dolat tişekmez. Tore, ege dit surbele bir am deniz günde em deniz şeyle ben bu uzabino tromle bir ziyan kabinet emşi ara persara keteben da igeben şemosa olsik. Ruasi atas adamı yazmıyordu, o köy paktı. Orada sigara biz varız mermat çorubuz. Milyonma adamı yanma da tova sakartılı sazgur. Evet, rokoşlu var mı sigara? Ay asse, gel tagar şey izle var. Ami tom hap Avrupa sakartılıs gegma. Evet. Gardam tekit sülleme biz gegma da rastın gomarı olsaız gardam tekit sülleme. Bir var rikş ya utsile beliye. Şemsirdes გადასახადები. Ამ გადასახადებში როგორც საშემოსავლო, ასევე DGG, ასევე მოგების გადასახადი და რაც თავარია აქციზი. Აქციზის შემცირება მოგვცემს საშუალებას, რომ ყველა პროდუქტებზე, წამლებზე აქციზი როგორც კი თქვა შემცირდება საწვავზე, ყველაფერი გაიაფდება შედარებით 25% ბენზინი გაიაფდება, გაიაფდება პროდუქტები, გაიაფდება წამლები 25% დაახლოებით მე ისე რომ შემცირებული გადასახადები მოგცემს მისცემს ცირა და საშუალო ბიზნესს გაფართოვდეს. Რო შემცირდება ეს გადასახადები და სახელმწიფო არ წაიღებს ეს გადასახადები დარჩება რა თქმა უნდა ხალხში, ბიზნესში. Მას შესაძლებლო იქნება გაფართოვდეს, გაფართოება რას ნიშნავს? Უფრო მეტი ადამიანი დაასაქმოს. Ხო ისე? Mere, გრძელდება ეს შემცირებული გადასახადები საზღვარგარეთის ინვესტორებს მიცემს სტიმულს, რომ საქართველოში დაამანდონ თავიანთი თანხები. Ის დაბანდებული თანხები და ის დაბანდებული ინვესტიციები კიდევ დამატებით მოგცემს სამუშაო ადგილებს. Იმიტომ რომ შემოვლენ. Mere, მე წეღამ თქვი, რომ შევამციროთ ის გაბერილი შტატები, რომელიც წეღამ თქვენ მითხართ, იქო დასაქმდა ეს ხალხი. Აი ესენი უნდა Şemsirdes ki ya, bevradınızı gavukumdes. SİP'i de AİP'i, makram iyiyiz, ne geumnevi, spesyalistevi. Romlevi, Didikhaniya, Muşavbe, Romlevi, Kargatitsiya, izinimle darçne. Da imati Şemsirevi, Twinsam, Saministro evşi, Gamgeov evşi, SİP evşi, AİP evşi, Romlevi, Tkuylariyan, or milyardlarzı zazugav sahensibu. Ami çün şevzlevt ercerada pirveli ve az, ercerada da pirveli ve az dgeşi kava ormagot, robort pensiya, ise sosyalur dağmareba da ise devnilemiz gant dağmareba, 10 milyar larat. Plus ama seba da biznesi darçenili pal tanha. Şemd gomi punkti rariz, rom adgilobri ve tütmartolobebi, İkunen namdülla tütmartoluma rasats kuyuya. Anında yukne damoki de buli, centralu helespulmaz. Yakinaka decentralizasyon damoktes.
ეს თქვენ პუნქტში შედის, გეგმაში შედის, საქართველოს გეგმაში შედის, რა თქმა შედის. დეცენტრალიზაცია როცა მოხდება, რას ვამობ? ეხლა ჩვენი რეგიონი ბორჯომი, ახალციხე, ადიგენი, ასპინძა, ნუ ადიგენი ვთქვათ ჩავთვალოთ აბასთუბანიც აქ. და რა გამოდის? ასეთი ტურისტული ინფრასტრუქტურა, აი როგორ კიდე მის ქონე რეგიონში, როგორ შეიძლება ადამიანი იყოს დაუშვათ ღარიბი ან მშიერი? აი ეს თანხები, რომელიც ამ სასტუმროებიდან, ამ ტურისტული ბიზნესიდან მიდის ცენტრალურ ბიუჯეტში, 80% და რაღაც 20% რჩება ადგილზე, უნდა შეტრიალდეს, 20% უნდა წაიღოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ და ადგილზე დარჩეს 80%. და ბოლო, რაც მე მინდა გითხრათ, მთლიანად ყველანაირი, რაც სახელმწიფო ეკუთვნის, ტყეა ეს, მინდორია, სახნავსათესია, შენობა ნაგებობებია, რომელზეც სახელმწიფო კრუხივით აზის, უნდა გადაეცეს კერძო საკუთრებაში ყველას, ტყეები, მინდვრები, იქვე ახლო მდებარე სოფლებს, ეს შენობა ნაგებობები ბიზნეს, რომლებიც სწრაფად ჩაერთვება ბიზნესში, დაიწყებს ტრიალს მასთან ერთად და მოგცემს შესაბამისად მოგებას. კი ბატონო. ძალიან ცოტა გრჩება დრო და ბოლო კითხვა მინდა რომ დაგისვათ, ჩვენი გადაცემა სომხურ ენაზეც ითარგმნება და მათთვისაც რომ იყოს საინტერესო და ცოტა გასაგებიც, მინდა რომ ეთნიკური უმცირესობების შესახებ გკითხოთ. არ ვიცი რამდენად არის თქვენს პრიორიტეტებში გაწერილი ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის შესახებ. რაიმე ბატონმაჟა, როგორ ხედავთ მათ ინტეგრაციას, იმიტომ რომ თქვენს საარჩევნო ოლქში, მაჟორიტარულ ოლქში არიან ხო ადამიანები ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები, როგორია თქვენი ხედვა მათი ინტეგრაციის შესახებ? Ну ჩვენ ფიქრობთ ჩვენთან ახალციხეში და საერთოდ სამცხეში ეთნიკური უმცირესობა არ არის სათანადოდ ინტეგრირებული. ფაქტიურად ეს ადამიანები ძალიან ნაკლები დოზით არიან დასაქმებულები საჯარო სამსახურებში. ახალციხის მაგალითზე ვიტყვი, ერთი თუ ორი ადამიანი მუშაობს მთლიანად, მაშინ როდესაც ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს გააჩნიათ შესაბამისი კვალიფიკაციაც, განათლებაც, კომპეტენციაც, რომ დაიკავონ ესა თუ ის თანამდებობა. და ასეთი მიდგომა ხელისუფლების არ არის მოგებიანი, თვითონ სახელმწიფოსათვის ეს ადამიანები თავს გაუცხოებულად თვლიან და ფიქრობ, რომ ეს ადამიანები აქტიურად უნდა ჩაერთვნენ საქართველოს, ნუ ქვეყნის მართველობაში და საერთოდ ადგილობრივ თვითმართველობაში და ყველგან. Ну, მათი უფლებები ჩემი გამარჯვების შემთხვევაში აუცილებლად დაცული იქნება და ამას აუცილებლად მიაქცე ყურადღებას. ჩართვისთვის საჭიროებად ბატონო ვაჟა. ასე ხომ არ არის, ანუ ვერ ერთვე, რატო ვერ ერთვებიან? Ну, ხელისუფლება ამ ადამიანებს იყენებს მარტო არჩევნებისათვის და იცის, რომ იქიდან ძალიან ბევრი ხმები უნდა მიიღოს, იგივე დაშინებით, მოტყუებით ამ ადამიანებს უფრო ადვილად ატყუებს ალბათ, რომ იქიდან მეტი ხმები მოაქვს ხოლმე, თუმცა ეს მიდგომაც უკვე შეუცვალა და 2016 წელს სხვა შედეგი დადგა. რატო თვლის ხელისუფლება, რატომ არ არის ხო ინტეგრირებული მაგას მეკითხები? რატო ვერ ხდება? უნდა მაგათთან მუშაობა. ამდენ წელია მიდის ხო ამაზე ვაპარაკი? მუშაობა უნდა ფაქტიურად, როცა ცხადდება კონკურსები, უნდა. მე მქონდა ესეთი მაგალითები, რომ პირადად დავდიოდი და ესეთ ახალგაზრდებს ვეძებდი და სხვადასხვა სამსახურებში რეკომენდაციას უწევდი და ვინც აკმაყოფილებდა იმ მოთხოვნებს და არაერთი ადამიანი იყო მუშაობდა. შეიცვალა სიტუაცია, ესენი ზოგი დაითხოვეს, ზოგი გაათავისუფლეს სამსახურებიდან, აგერ შუშანიანი, გეორგ შუშანიანი მუშაობდა, ერთ-ერთ სამსახურის ხელმძღვანელი იყო, როგორც კი შეიცვალა ხელისუფლება, ეგრევე გაათავისუფლეს პოლიტიკური მოტივით. ეს იყო პოლიტიკური ნიშანი და არა ის, რომ რაღაცა კრიტერიუმს ვერ აკმაყოფილებდა? ვერა, არანაირად, არა. პოლიტიკური ნიშანი, ყველგან ისე მიდივართ ისე პოლიტიკური ნიშნით ადამიანების შევიწროებაზე. და ეს გათავისუფლება პოლიტიკისაგან ხო ყველაფერს თავის ადგილს მიუჩენს და ყველაფერი იქნება კარგად. ინტეგრაცია ეთნიკური უმცირესობების შესახებ. კი ბატონო, თქვენი ხედვა როგორია ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაცია? მე მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით უკვე ჩემთან შტაბში დაახლოებით მუშაობს 15-მდე სომეხი ეროვნების ადამიანი. და სულ რაღაც ამ თვენახევრის განმავლობაში, რაც ისინი ჩვენთან ერთად მუშაობენ, ხოდა ძალიან ისეთ ინტეგრირება. მართლა გეუბნებით რა, იმას კი არ ვიცი, აი ეს ნამდვილი ინტეგრირება, რომელიცაც ყველა ერთ რაღაცაზე არიან როგორ ერთმანეთზე ორიენტირებული. მე ერთი რამე მინდა ვთქვა ჯერ ერთი, რომ მთავრობას აქ
სომეხი მოსახლეობის მიხედვით, აი ეგულება ბეღელი, რომ როგორმე აიღოს ხმები. იგივე თქვა ბატონმა. ხო, ხო, ეს იგივე. და მე მეტყვით, რომ ბევრ ყველა წინამთავრობასაც ესეთი ის ჰქონდა. მიუხედავად იმის ერთეულების მცდელობისა, რომ ეს არ მომხდარიყო, მაინც გვინდოდა თუ არ გვინდოდა, მაინც მივდიოდ. ჩვენი პერიოდში ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთდა ახალ ქალაქში. იგივე ის ვაპირებდით, მე ვამობ 2012 წლამდე. აგერ ახლა რკინიგზის მშენებლობა მიდიოდა, რომელიც გაჩერდა, სადაც დასაქმებული იქნებოდნენ როგორც ქართველები, ისე სომხები, ისე აზერბაიჯანელები, იმიტომ რომ ეს გზა ესე მოდიოდა. მაგრამ შეჩერდა ეს პროექტი, გაჩერებულია, გაყინულია და აღარავინ აღარაფერს აიყენებს. და კიდევ ერთი მინდა რომ მიმართო ამ ჩვენ მეგობრებს, ჩვენ თანამემამულეებს. ხლა მედის ძალიან დიდი სისხლის ზღვრა, ანუ ეხლა რაღაც ცოტა პერიოდი გაჩერდა აზერბაიჯანსა და ჩვენ ორ მოძმეს ერთ შორის. ძალიან ცუდია ამით მანიპულირება, როდესაც ადამიანები ირჩევიან იმის გამო, რომ თქვათ ერთი ამომრჩეველი მეტი ყავს ვიდრე მეორეს, ან იმის გამო, რომ თქვათ გაეროს გადაწყვეტილებით ის იმას ეკუთვნის, ან იმას არ ეკუთვნის. მე არ ვამბობ, არც რევიზიას უკეთებ გაეროს გადაწყვეტილებას, მაგრამ როდესაც იქ ადგილობრივ ჩვენ მაცხოვრებლებს ყავთ ძმები, დები, ბიძაშვილები, ან რძლები და ამ დროს შენ რაღაცა პრეტენზიას უყენებ იმაზე, რომ თურმე ეს იმას ეკუთვნის და ეს ამას არ ეკუთვნის, ძალიან თხო ყველას, ჯერ დამთავრდეს სისხლის ზღვრა. ინტეგრაციას უშლის ხელს ფიქრობ. რა თქმა უნდა, როდესაც ვის ვიღაცის იმედიაკ და ამ რაღაცის იმედიაკ და ამ დროს ვინმე ისეთ განცხადებებს აკეთებს, რომელიც მიუღებელი ან ერთის ან მეორეს მიერ, მერე ხდება გაუცხოება. უკვე ინტეგრაცია კი არა, უფრო გაუცხოება. ამიტომ მე ვამბობ, რომ ჯერ დამთავრდეს ეს სისხლის ზღვრა. როდესაც ქვემეხები ქუხან იქ პოლიტიკა დუმს, აქედან გამომდინარე, როცა დავადუმებთ ქვემეხებს და პოლიტიკოსები დაჯდებიან მინსკის ფორმატი იქნება თუ რა ვიცი სხვა ფორმატზე და დაიწყებენ იქ მოლაპარაკებას, იქ გადაწყვიტონ რომელი ვისი და რესია და ამ ხალხს ნუ ემართლებიან, იმიტომ რომ ამათ თქვენც, ჩემც, ყველაც რო ვიყოთ ამ მდგომარეობაში, როცა ვიცი რომ ჩემი მეგობარი ან ჩემი ძმა ან ჩემი ბიძაშვილი სადმე ომობს ან სისხლი იღურება იქ. კი ბატონო. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ორივე ეს უსამძიმრებ აი ამ დანაკარგს რომ გასაგებია. მადლობა ბატონო, ზურაბ, უნდა დავასრულოთ გადაცემა, უბრალოდ მარტო ერთი პატარა შენშო, უბრალოდ ერთი კითხვა უნდა დავუსვა ბატონო ვაჟას, იმიტომ რომ თქვენ წეგან ახსენეთ, რომ პარლამენტში მოსვლის შემდეგ შესაძლებელია თქვენ კოალიცია შექმნათ ნებისმიერ ოპოზიციურ პარტიასთან იმისთვის, რომ ჩამოიშოროთ მართველი ძალა და ასე შემდეგ, და თქვენ ახსენეთ, რომ ნაციონალურ მოძრაობას იგივე არ უნდა, თუმცა ბატონი ვაჟას პირადი პოზიცია განსხვავებული. თქვენი პარტია რას ფიქრობს ამასთან დაკავშირებით? არ მინდა რომ დაგვრჩეს ესე პასუხგაუცემელი ეს კითხვა, ალიანს თუ ფიქრობთ? Ну ეს დასაზრახი არ არის, რომ ძალკი პოლიტიკურ პარტიას ჰქონდეს ამბიცია იმისა, რომ თვითონ უნდა დააკმაყოფილოს და კომპლექტოს მთავრობა და უმრავლესობით უნდა მოვიდეს მთავრობაში და გამარჯვებას მიაღწიოს. ეს არ არის დასაზრახი. მაგრამ ეხლა თუ დღის ეს რიში დადგა კოალიციის შექმნის აუცილებლობა, ჩვენ აუცილებლად ყველა ოპოზიციური პარტიასთან ვითანამშრომლებთ, გარდა პროგრესული პარტიებისა, და კოალიციაზეც უარს არ ვიტყვით. ეხლა თუ ითქვა ჩვენი პარტიის მხრიდან, რომ ჩვენ ვაპირებთ გამარჯვებას აბსოლუტური უმრავლესობით ამარჩევნებში, ეს ჩვეულებრივ წინასაარჩევნო კამპანიად და ჩვეულებრივ ამბიციად მიმაჩნია, რომლისკენაც უნდა მიხვდეთ და წინასაარჩევნო ტრიუკი არა, არა, ტრიუკი არ არის, ჩვეულებრივ ჩვენ მაგ ამბიცია, მე მაქვს ამბიცია, მაგალითად მე პირადად როგორც კანდიდატი მაქვს ამბიცია, რომ პირველივე ტურში დამაჯერებლად გავიმარჯო. ეს არ არის დასაზრახი, იგივე თქვენ იმიტომ მონაწილეობთ რომ გაიმარჯოთ ორივე კანდიდატი. რა თქმა ასეთი ის იგივე პარტიას თლიანად აქვს ის ამბიცია, რომ პირველივე ტურში აბსოლუტური უმრავლესობით გაიმარჯოს და აღარ ქონდეს, თქო, ეს რა ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას დაამშვენებს და არ საწყენს ნაციონალურ მოძრაობას. ეს არ არის დასაზრახი ჩემთვის. აუცილებელია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კოალიციური მთავრობა. კი ბატონო. ჩემთვის სულ ერთია, არ არის ვინ გარჩება, ბიძინა რომ უნდა წავიდეს მაგას ორივე ხელზე, მაგრამ თუ კიდევ ერთ მართველობა, ერთ პარტიულობა იქნება,
ეს საქართველოს დაღუპავს საბოლოო და ამიტომ არის აუცილებელი კოალიციური მთავრობა. Ну, თუმცა მე ვეთანხმები ბატონ ვაჟას, ყველას უნდა კონდეს თავისი ამბიცია, ოღონდ ამბიცია რაღაც დონეზე, რაღაც პარკში. არ უნდა დაგუპოს ამბიცია. Არა, და ხო, მაგინდა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო, სტუდიაში მოგზანებისთვის. ჩვენ სმენელს და მაყურებელს დავამშვიდობები. გეტყვით, რომ სტუდიაში ყავდა ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბატონი ვაჟაჩიტაშვილი და ევროპული საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბატონი ზურაბ ჩილინგარაშვილი. გემშვიდობებით, მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.